Ama მომიღებ რას აკეთებ? აქა ეს ხო სულ გარემონტებული თავი და რომ შემოდი ძროთ ობიექტზე ან ვერ რემონტიკო გაკეთებული ოფისი იყო მარტო. დავშალეთ შეძლების დაბარო. მოხედი და დაანგრიე. შეძლების დაბარო დავესე დავშალეთ თუ რაც არის ხო ხედავთ და გადასაღებად გავამზადეთ. მეტია ისეც არა. ამას გარდა ვაკეთებ მეტ ლახს. მეტ კარბონს.